მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, მე ხათუნა და ჩემი შემოქმედებითი ქაოსი. შემოქმედებითი, ალბათ პირობით, იმიტომ რომ გადაწყვეტილი მაქვს რაღაც განსაკუთრებული სურათი შექმნა ამ ცოცხალი და არა ცოცხალი მასალისაგან. და რა თქმა უნდა, ჩვენ ისევ ხვდებით YouTube-ზე ორქიდეომანების არხზე და დღესაც საუბარი გვექნება ორქიდეებზე. ალბათ იქნება რამოდენიმე ვიდეო იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება ავაწყოთ კომპოზიცია ორქიდეების მონაწილეობით და როგორც ვიძახი ხოლმე, თუ ეს ვიდეო გავიდა YouTube-ზე და გავა ალბათ გვიან და გავა ნაწილ-ნაწილ, იმიტომ რომ ამ ყველაფერს დასჭირდება არც თუ ისე ცოტა დრო. ესე იგი, ყველაფერი კარგად არის და ჩემო მეგობრებო და არხისტუმრებო, თუ თქვენ გამოწერილი გაქვთ არხი, წინ გონი საინტერესო ამბები გელოდებათ და თუ არა, დააკვირდით ქვედა მარჯვენა კუთხეს რა ფერი არის სიტყვა subscribe. თუ წითელია, თქვენ შეგიძლია დააჭიროთ ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთხელ და ეს იმას ნიშნავს, რომ არხი გამოწერილია, ხოლო თუ ზარსაც გააქტიურებთ, მაშინ თქვენ ავტომატურად მიიღებთ შეტყობინებებს ვიდეოების ატვირთვის შესახებ. მაგრამ თუ მაგალითად რაღაც არ გამოგვდის და რატომღაც YouTube-ზე ვერ ვიწერთ არხს, ალბათ იმიტომ, რომ ჯერ არ გვაქვს გახსნილი ელექტრონული ფოსტა Gmail-ზე. ეს არის საუცილებელი პირობა, რადგან YouTube-ი, Twitter-ი, თვარცდები, Google Drive-ი, Google და ასე შემდეგ, ყველაფერი Gmail-ი არის Google Corporation-ის პროდუქტები და იმისათვის, რომ ამ პროდუქტებზე გქონდეს ცდომა, უნდა ვიყოთ გაერთიანებული Google-ის ოჯახში და გქონდეს ელექტრონული მისამართი Google-ზე. ასე რომ პირველი ეტაპი არის გავაკეთოთ ელექტრონული მისამართი Google-ზე და შემდეგ უკვე შეგვეძლება გამოვიწეროთ YouTube-ი. დავიწყოთ. ახლა ბევრ რამეს ხედავთ. არის მცენარეები, ხის ფონაფოტი, ქერქი, რაღაცეები დევს კიდევ, სხვადასხვა მასალა, იარაღები და რაც მთავარია, ორქიდეები. ალბათ აზრი აქვს, დავიწყო საუბარი ორქიდეებიდან, რატომ არის ეს ორქიდეები ასეთ ფორმაში და აქვს თუ არა რაიმე აზრი ორქიდეების ასეთ ფორმაში ქონა არ ქონას. ალბათ ჯობია ვთქვა, ერთი ძალიან უხერხული მომენტი არის ის, რომ ჩანაწერს თან ფონად ახლავს რაღაც ბგუილის მაგვარი. მეგობრებო, ასე ხმაურობს ქალაქი თბილისი და რა ვქნა, მოგვიწევს ამ ყველაფრის მოსმენა. მაშასე პირველი ნახოთ და განვიხილოთ ორქიდეები, რომელიც საკმაოდ უცნაურ ფორმაში სულგმოლობენ. ეს არის შეგნებულად ნაყიდი, დაყვავილებული და უკვე ჩამოწერილი ორქიდეები. საკმაოდ სავალალო მდგომარეობაში იყო, ორ სხვადასხვა მაღაზიაშია შეძენილი, ზოგ შემთხვევაში იყო გადარწყვა და სინათლის ნაკლებობა, ზოგ შემთხვევაში იყო ხმობა და სინათლის მეტობა. დაახლოებით სამი კვირა ეს ორქიდეები შევიძინე, ამოვიღე, დავამუშავე ფიტოსპორინში. ფიტოსპორინის დამუშავების შესახებ ვიდეო არსებობს და პერიოდულად დააკვირდით ხოლმე ზედა მარჯვენა კუთხეში, იქნება ძახილის ნიშანი და რაღაც თემებს, როდესაც ვახსენებ, პარალელურად ვყრი ხოლმე ლინკებს, რომ ნახოთ. ანუ ეს ორქიდეები დავამუშავე ფიტოსპორინით, შემდეგ აი ესეთ ჭურჭელში ჩავალაგე და რას ვაკეთებ? ესე არიან თითქმის სამი კვირა და რატო? იმიტომ, რომ ამ ორქიდეებს საკმაოდ განსხვავებულ პირობებში მოუწევთ არსებობა და ესე გადიან ადაპტაციას. უკვე ორი კვირა, კვირაში ერთხელ ვუწმინდა ფოთლებს ქარვის მჟავით და უკვე ამოიქაჩნენ, გაარჩნიათ თავისი სიმყარე. ვარც თუ ისე მყარია, მაგრამ მაინც. და ფესვებსაც არავშავს რა. პერიოდულად ვაშხურებ წყალს და განათების ქვეშ მიდგას იმისათვის, რომ ამოიქაჩნო. შეგნებულად ვიყიდე დაყვავილებული ორქიდეა, რადგან აი ამ ყველაფერს რო ავაწყობ, ზედუნა დავსვა ეს ორქიდეა და მოყვავილე და ჯამთელი, შეიძლება რისკის ქვეშ დავაყენო. იდეაში ესენიც რისკის ქვეშ დგანან, რა თქმა უნდა, მაგრამ ორი ვარიანტი იყო: ან მაღაზიაში
მოუწევდა დაღუპვა ან იქნებდა ყველაფერი კარგად წავიდეს და მე იმედი მაქვს რომ ეს ვიდეო გავა. შეგნებულად ვიყიდე დაყვავილებული, არიან პატარები, მინიჩკები, მაგრამ თემა ის არის რომ არის ხოლმე რაც ზედაწერია ქოთანს და ბირკას შეიძლება ეს ასე არ აღმოჩნდეს და შეგნებულად ვიყიდე პატარა ფოთლით და რატომ? იმიტომ რომ თუ ფოთოლი გაიზდება ყვავილი თავისი სიმძიმით შეიძლება გადმოეშვას ამ დეკორაციიდან და დაზიანდეს. ამ ჭურჭელში დევს, ფესვებზე და ფოთლებზე ვასხურებ წყალს და უმეტეს შემთხვევაში ფესვებზე ვწმენდ ქარვის მჟავით. ჯერ სხვა კვება არ მიმიცია, ესე ვიქცევი. ოკეი. ესე რომ ვთქვათ, ვაკვირდები ფესვებს, რადგან ეს ორქიდეები არ არის გრუნტში, რა თქმა უნდა, ფესვები უფრო ხშირად უშრებათ და ისიც ვაკეთებ ხოლმე, რომ აი ამ ჭურჭელში ქვემოთ იდგეს წყალი. რომ იქიდან ამოორთქლილი მიეწოდოს ფესვებს. სანამ ამ ყველა ამ კომპოზიციას ავაწყობ, ორქიდეებს მოუწევთ ესე ყოფნა, შემდეგ რო უკვე გადავიტან ქერქში დაფაზე, წესით უნდა უკეთესად იგრძნონ თავი. ცხადი რომ იყოს, რას ვსაუბრო ფოთლების სიდიდეზე. აი ამ ორქიდეას მაგალითად ფოთოლი ისე გაეზარდა, რომ მომიწია და მა რომ არ გადატეხილიყო და ის შეხედოთ ძალიან დიდი ფოთლები აქვს ამ ორქიდეას. პრინციპში ესეთი სახეობა და ამიტომაც ეზრდება. თუ სახეობა ხელს არ შეუწყოს, იმედი მაქვს, რომ ფოთოლი ესეთი დიდი არ გაიზრდება. ამიტომ როგორც თქვი, სპეციალურად შეგნებულად შევარჩიე პატარა ფოთლიანი ორქიდეები. ეს ორქიდეები ასევე ამ კომპოზიციაში მონაწილეობას მიიღებენ ხავსები, რომლებიც წინასწარ უნდა დამუშავდნენ აუცილებლად. ეს ხავსი არის მწვანე ტყის დეკორისათვის მჭირდება, მაგრამ ვინაიდან არის მოტანილი ტყიდან, არსებობს ალბათობა, რომ აქ რაღაც მწერებმაც გააგრძელონ არსებობა. ამიტომ მჭირდება პერეკისის, აფთიაქო პერეკისი, წყალბადის ზეჟანგირო, ეს დავამუშავო. ესეც ცოცხალი არსება, ესე რომ ვთქვათ. შემდეგი ცოცხალი არსებები, მცენარეები, რომლებიც ამ ყველაფერში მიიღებენ მონაწილეობას, არიან გვიმრები. ეს არის საქართველოს გვიმრა, ტყიდან მოტანილი. ეს გვიმრები შევიძინე. Ну, ხედავთ, რომ სხვადასხვანაირია. აქ ძირითადად ოთხი სახეობა. მე იმედი მაქვს, რომ რომელიმე სახეობა ამ პირობებში გაძლებს, რა თქმა უნდა, ცდას არ მოვაკლებ, რომ ყველაფერმა გაძლონ. აი ეს ზაფხულის აქეთ არის ეს გვიმრა და დიდი იმედი მაქვს, რომ ზუსტად აი ეს ტყიდან ჩამოტანილი ადგილობრივი გვიმრები უფრო კარგ ფორმაში არიან და გაძლებენ, ვიდრე აი ეს შეძენილი გვიმრები. ეს მაღაზიაში შეძენილი გვიმრებია, ძალიან მომწონს. ნახოთ რა და როგორ იქნება. გვიმრა სილამაზესთან ერთად დაეხმარება ყვავილებს, რომ შეინარჩუნონ ტენიანობა. ეს რაც შეეხება მწვანე საფარს. შემდეგი არის ნაცნობი ხის ქერქი და ტოტი. ესე იგი, შემდეგი არის ქერქი. ეს არის ნაძვის ქერქი, არ არის ფიჭვი. ფიჭვიც მაქვს, მაგრამ ეს უფრო მყარი აღმოჩნდა. მეგობრებო, როდესაც თქვენ გადაწყვიტავთ, რომ ორქიდეა გადაიტანოთ ქერქზე, რა თქმა უნდა, ჯობია იყოს ფიჭვის, მაგრამ აი ეს მყარი მასალა, ამიტომ ავიღე ეს. ფიჭვის რბილია. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ჩემი ორქიდეომანების კივრი ერთი, სადაც თავის დროზე ვთქვი, რომ მაქვს გარკვეული ჩანაფიქრი და მაშინ ვახსენე, თუ რაში მჭირდებოდა ეს ქერქები და რა არის კიდევ საჭირო ქერქების გარდა. ანუ ეს არის გამხმარი ქერქი, რომელიც ძირითადად იქნება დეკორის სახით. ასევე დეკორისათვის მინდა გამხმარი ტოტები, ეს ზღვაზე მოპოვებული ტოტებია, უკვე დამუშავებული. როდესაც აი ამ ყველაფერს ავაწყობ, რა თქმა უნდა, მათ კიდევ დასჭირდება დეზინფიცირება. რა და როგორ გამომივა არ ვიცი, მაქვს რაღაც გარკვეული კონცეფცია, მაგრამ ნახოთ. თქვენ თავარია გამოიწერეთ ეს არხი. და ტოტები ასევე, ცოცხალი ტოტები, ხავსი თურთ. აი ძალიან მინდა ამ ტოტების გამოყენება, მაგრამ აქ არის გარკვეული რისკები, რომ აი აქ იქნება რაღაც გარკვეული მწერები. ორქიდეებისათვის და გვიმრებისათვის, რა თქმა უნდა, ბუნებაში ეს არის ჩვეულებრივი პირობები, მაგრამ ჩვენ ხო ჰიბრიდებთან გვაქვს საქმე და
არსებობს გარკვეული რისკები, თუმცა, ნუ ჩანაფიქრში ამათი თანამონაწილეობა არის და ასევე არის თანამონაწილეობა ხალხებისაც. ეს რაც შეეხება ხის მასალებს. აქ კიდევ სხვა მასალები მაქვს, მოდი დავიწყოთ ამით. ეს არის ბუნებრივი ბოჭკო, ხის წვრილი, მერქნისაგან აწყობილი ფურცელი, რომელიც გამომადგება დეკორისათვის და არა მარტო, ეს რა კი ბუნებრივია, თავისუფლად შეიძლება ამაში განვითარდეს ორქიდეა. მსგავსი დანიშნულებით მაქვს აი ეს, არ ვიცი რა ქვია. ყველგან იყიდება, ამას იყენებენ როგორც ჯაგრის ღრუბელს, უფრო სწორად იბანენ, ბანაობის დროს ხმარობენ როგორც ღრუბელს, ესეც ნატურალური არის და კარგია იმიტომ, რომ აქვს ფორები, საკმაოდ კარგად იმგროვებს ტენს და აი ესეთი ღრმულები, სადაც შეიძლება განვათავსოთ გვიმრა ან ორქიდეა და სუნთქვის შესაძლებლობაც ექნება მცენარეს და ექნება აგრეთვე კვების შესაძლებლობაც. ეს არის ორი ერთ და იგივე რუბრიკიდან, ესეც ღრუბელია. მშრალი გამხმარის ხავსის ფაგნუმი, რომელიც დამეხმარება იმისათვის, რომ ტენიანობა შეუნარჩუნო მცენარეს, ზუსტად იგივე დანიშნულებით არის აი ეს მწვანე ღრუბელი, ამას ხმარობენ მცენარეების კომპოზიციების ასაწყობად, კარგად იწოვს წყალს და საკმაოდ დიდხანს ინარჩუნებს. მე ეს ალბათ ნაფოტების სახით გამომადგება, ისევ და ისევ იმისათვის, რომ შეინარჩუნოს ტენი. ეს არ ვიცი, რა შეიძლება ჯერჯერობით გამოვიყენო. არის ტორფი, ბიოჰუმუსის ტავლეტი, ესე ჰქვია. ფაქტურად ორქიდეები არის ხოლმე ტორფის ჩიქას რო ეძახიან მსგავს მასალაში ჩარგული, ესეც ტენისა და კვებისათვის. ბიოლოგიურად აქტიური მასალა, ფაქტურად არის გრონტი. აქვე მინდა ისე ბიოლოგიურად სუფთა და ნატურალური მცენარეული წარმოების თოკი, რომელიც დამეხმარება არამხოლოდ კომპოზიციის აწყობაში, არამედ გამოიყენება აგრეთვე როგორც სამაქრს და შეიძლება რაღაც დეკორატიული დანიშნულებითაც კი რაღაც რაღაცები მოუქსოვო. ნახოთ როგორ იქნება. ნელ-ნელა განვთვირთე ჩემი სამუშაო პერიმეტრი, რაღაც რაღაცებზე უკვე ვისაუბრე, რაღაცას დავამატებ კიდევ, ანუ დაგჭირდება რა თქმა უნდა წყალბადის ჟანგი საკმაოდ რაოდენობის, იმიტომ რომ აი ყველაფერს დაასჭირდება დამუშავება, დეზინფექცია და ასე შემდეგ. და რიგი იარაღები, ანუ ატვირთკა, ქართულად არ ვიცი, აი ესეთი პატარა მინიატურული, რადგან ჩვენ ახლა ფაქტიურად მინიატურულად ვიმუშავებთ, თქვენ როგორიც გეკნებათ, როგორიც მოგიხერხებდებათ, ის გამოიყენეთ. უჟანგავი ლურსნების თუ საჭრისების ნაკრები, ჟანგავი მნიშვნელოვანია. წებო, აქ არის წებო მომენტი, ტყელტუჩა, პეტერა მინიატურული, ნუ ჩაქუჩი დაგჭირდება, მაკრატელი, და ესეც ძალიან კარგი რაღაცა, ეს არის სილიკონის პისტოლეტი და თავად სილიკონი, ანუ როგორ ხდება ამის გამოყენება. სილიკონი თავსდება აქ, ეს ყველაფერი ერთდება დენის წყაროსთან, სილიკონი ცხელდება და გამოიყენება როგორც წებო. საკმაოდ კარგი საშუალება არის და საკმაოდ მყარი. ეს არის ყველაფერი, რის გამოყენებასაც ვაპირებ. შეიძლება რაღაც ვერ გამოვიყენო, რაღაც დამავიწყდეს და პროცესის ფლელობის დროს დავამატო. და ყველაზე მთავარი მონაწილე, ეს არის აი ეს დაფა, ჩვეულებრივი დაფა. მე მგონი ეს არის MDF-ი, შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვეულებრივი ფიცარი, ვეცდები ავწიო, ესეთი სქელი მყარი მასალა. მაგრამ რა კიღა მომავალში მექნება, უბრალოდ აი ამ დაფას ექნება შეხება წყალთან, აი ეკვაპირებ რაღაცების დამაგრებას, ეს ზედაპირი არის დაფარული წყალგამძლე ლაკის სქელი ფენით, სქელი, რომ როდესაც ორქიდეებს მოვრწყალ,
და წესით ტენიანად უნდა შევინახო ეს გარემო, არ მოხდეს წყლის ზემოქმედება ისე, რომ გააფუჭოს ზედაპირი. Ну, გძელვადიანი მოქმარების რომ იყოს ეს ყველაფერი. თავის დროზე სანამ ამას ვიშოვიდი, ვაპირებდი გამომეყენებინა ლამინატი, შესაძლებელია, იმიტომ რომ ლამინატიც ასე თუ ისე იტანს წყალს, არის წყალგამძლე ლამინატები, მაგრამ მე აი ეს ფიცარი ვიშოვე. ახლა აქ არის ორი ფენა წყალგამძლე ლაკი წასმული, ასე რომ მე ეს მომსამზადებელი სამუშაო უკვე დაწყებული მაქვს. ზომები მე მგონი არის 50-50-ზე და შემდეგ აი ამ ყველაფერს თუ ავაწყობ და ყველაფერი კარგად წავა, ვაპირებ გავუკეთო ჩარჩო, რომელიც ჯერ არ შემიძენია და თუ ყველაფერი კარგად წავიდა და შევიძინე, რა თქმა უნდა წარმოგიდგენთ. ეს არის მასალები. როგორ გამოიყურება, როგორ უნდა გამოიყურებოდეს აი ეს ფიცარი მომავალში, ეს არის შეკითხვა და მეც მაინტერესებს, რა თქმა უნდა. ხა ზოგადად შევკრავ კომპოზიციას, როგორი წარმომიდგენია. სინამდვილეში რა გამო, ამას ჩვენ ერთად ნახავთ. მოკლედ, დავალაგე ჩემი კომპოზიცია და შევაწუხე ჩემი ორქიდეები. აი დაახლოებით ასეთი რაღაცის გაკეთებას ვაპირებ და ეს ყველაფერი უნდა იყოს დამაგრებული კარგად, ისე რომ არ დაჟანგდეს, არ ჩამოვარდეს, არ იყოს ძალიან მძიმე, ორქიდეებიც კარგად გრძნობდნენ თავს, გვიმრებიც კარგად გრძნობდნენ თავს და უნდა დაიკიდოს. ეს ზოგადი მონახაზი სინამდვილეში რა გამომივა, მე თავადაც მაინტერესებს და იმედია, რომ ამ ყველაფერს ჩვენ ვნახავთ ერთად. ეს ვიდეო მინდა დასრულდეს აქ. მეგობრებო, თუ არ გამოგიწერიათ ჩემი არხი, ალბათ ვერ გაიგებთ რა და როგორ გამომივა მომავალში. დაგეგმილი მაქვს, რომ ჩავწერო პერიოდულად ეს აწყობის პროცედურა და გასაგებია, რომ ყველაზე ბოლო ეტაპი იქნება უკვე მცენარების გადატანა ამ კომპოზიციაში. მაშასე ქვედა მარჯვენა კუთხე დააკვირდით. ეს არის თქვენი ორიენტირი ახლა, თუ სიტყვა არის წითელი, ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ შეგიძლიათ მხოლოდ ერთხელ დააჭიროთ და გამოიწეროთ. არ არის გამორიცხული, რომ არსებობს ადამიანი თქვენ შორის, რომელსაც მსგავსი კომპოზიციის შეკვრის გამოცდილება უკვე აქვს და ძალიან ბედნიერი ვიქნები მეც ჩემი არქის სტუმრებით და გამომწერებით, თუ გაგვიზიარებთ გამოცდილებას. მეგობრებო, ეს სტუმრეთ ჩემ არხს, გამოიწერეთ, გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება, დასვით ლაიქები, არ დაგეზაროთ, დასვით კომენტარები, შენიშვნები, რეკომენდაციები, საყვედურებიც კი, რა თქმა უნდა, შესაძლებელია და ეს სტუმრეთ ძალიან კარგ საიტს ყვავილები.gr, სადაც ძალიან კარგი ინფორმაციას ნახავთ სხვადასხვა ყვავილების და მოვლის საშუალებების და ხერხების შესახებ და რა თქმა უნდა, იყავით ჩემთან ერთად, რადგან საკმაოდ რთული მისია დავისახე მიზნად და ეს მისია, ესე რომ ვთქვათ, ყველასთვის არის ერთი სამყარო, გავხადოთ უფრო ლამაზი.